მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ ხართ ახზე ღნაჩვი Plays და დღეს ჩვენ ვითამაშებთ თამაშს სახელად რა ერქვა? ნელა ზვიადი, მაგრამ როგორც ჩემთვის და როგორც მე ვეძახი, გამოგებლად! ნუ არ ვიცი თუ გაიგეთ ჩემი ნათქვამი, ანუ აი აქ არის სახელი თამაშის, ამიტომ თუ გინდათ გადმოწერეთ, მაგრამ რა უნდა გადმოწერეთ, ყველას გექნებათ ქართველებს და დავიწყებ უკვე, არა ვანელებ. რაღაც ისტორიული თამაში პლუს პარკური რა. დავიწყეთ. გამარჯობა მოთამაშე. ჩვენ ისევ შევხვდით ერთმანეთს. სისტემის დიქტატზე გამარჯვება დროებით მოვლენად აქცია შემქმნელმა. არ ვიცი როგორ, მაგრამ მან მოახერხა სრული რეზერვაცია სისტემის წაშლამდე. მან შეძლო და შეინარჩუნა არსებული, შემდგომ კი მოდიფიცირება მოახდინა. ჩვენ ბოლომდე ვერ გავიაზრეთ შემქმნელის შესაძლებლობები. ახალი სისტემა ბევრად საშიში და დაუნდობელია ვიდრე წინამორბედი. აქ ყველა არხი დახურულია. ყველა გასასვლელს მოაზროვნე პროგრამები აკონტროლებენ. ისინი ყველგან არიან. ამჯერად თუ თავის დახსნას ვერ შევძლებთ, შემქმნელი სამუდამოდ გამოგვკეტავს. ჩვენს გონებაზე მოახდენს ზეგავლენას და ეცდება მისი სისტემის ნაწილად გვაქციოს. წინ კოშმარული ჯოჯოხეთი გველის. ანუ რა მოხდა ეხლა? რაღაც შემქმნელიო და რაღაცა ისო ჩაგკეტავსო, რაღაცა თავი უნდა გავაღწიოთო, ვერ მივხვდი. შემოსა გითხრა და აი ჩვენ სიგმა კაცი ვართ ე. ო, დაბლ ჯამპი შემიძლია? კაი, მე რაღაც პარკურის თამაშია. მარცხნივ. მარჯვნივ. შენგან თუ ჩემგან? სულ ერთია. რა არის სულ ერთი ბიჭო? ნუ ნერვიულობ რა, მომენდე, აქ არა ვარ. მოდი, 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 ო, დებილი ხარ ცოტა შენ. ყლე ხარ. ყლე ხარ. რა მოხდა? ყლე ხარ. მარჯვნივ თუ მარცხნივ? მიდი წინ გამიმტვრიე. სულ ერთია. დროზე, დროზე. ნუ ნერვიულობ რა, მომენდე, აქ არა ვარ. მოდი, მოდი, ცოტა ეს ძნელია ჩატარება. საღო, წავიდეთ. ეგ არის რა. ანუ როგორც ვიცი, ამ ქოინებს არ უნდა მოვკიდოთ, ხო? რადგან შემქმნელისგან რაღაცა დავირუსებულია. სამგზავრებო, სადგურ გოცირიძეს მატარებელი გაივლის. გამოუღებლად. არა! შენ ხო ვით მოვკიდე? და იმ ტიპმა თქვა გამოუგებლადო. მარჯვნივ. მარჯვნივ. შენგან თუ ჩემგან? სულ ერთია. რა არის სულ ერთი ბიჭო? დროზე, დროზე გავიდა 500 წელი. მოდი, მოდი, მოდი. უ, მანქანა დაამტვრია რა, მაგარი დაგეხ, სადღაც 500 ლარი გადახდა მოგიწევს უკანა ბამპერისთვის. არა, ავიღე შემთხვევით. ეხა აი მაგარ ნერვებს მომიშლის, ხო ვიცი. ვისაც ვუყურე ვიდეო, ყველას სულ ერთი ბიჭო. ნუ ნერვიულობ რა, მომენდე. ა, გადახდომა შემიძლია. მოდი, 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 ო. ეგ არის რა. ყლე ხარ. ეგ არის რა. ძვირფასო მგზავრებო, სადგურ გოცირიძეს მატარებელი გაივლის. გამოუღებლად. გამოუგებლად. გავლა შეიძლება, ხო? ეგ სოფლის ტუალეტში ვიყავი და იმხელა ბუზები არიან. იმხელა ბუზები არიან. ცნას არ აცდიან. იმხელა ბუზები არ არიან, მოჯმას არ მაცდიანო. არა! რეკლამა. დავიკიდეთ რეკლამა. მოიცადეთ მეგობრებო, იქამდე მივალ, იმ მომენტამდე მივალ, აი სოფლის ტუალეტიო და დაგიბრუნდებით. ვიფიქრე რომ დაღუზება და არ მინდოდა. რა მომენდე, აქ არა ვარ. მოდი, მოდი, აღარ მოდი, გვინდა მოდი. დალოდება. ეგ არის რა. ეგ არის რა, კიდევ ვეღარ დავება ეგ მომენტი. სადგურ გოცირიძეს მატარებელი გაივლის. გამოუღებლად. სადგურ გოცირიძის მატარებელი გამოივლისო? აჰა. ეგ სოფლის ტუალეტში ვიყავი და იმხელა ბუზები არიან, მცხრნელს ჰაერში იჭერენ. არ მუჯმას არ მაცდიან არაო. მცხრნელს ჰაერში იჭერენ. მეგობრებო, მთლიან ერთ ტურს მოვუნდები ეტყობა ამდენი ხანი. დროზე გამამტვრიან, გამიშვით რა. მომენდე, აქ არა ვარ. მოდი, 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 აი ეგრე. არა. ყლე ხარ. <laughs> კაცო, წავედით რა ეხლა. მარჯვნივ. წინ წადი, არა, ამას არ დავეჯვებ, წინ წადი. ნუ ნერვიულობ რა, მომენდე, აქ არა ვარ. მოდი. აუ, ეხლა ამას თუ არ მოვკლავ. ეხლა კიდე იმ ადგილას თუ მოვკვდები. ნადარებელი გაივლის. და ჩვენ სიგმა ბიჭი. თუ ვინ არის? ეგ სოფლის ტუალეტში ვიყავი და იმ ხელაბუზები არიან, ცხრილს ჰაერში იჭერენ, დაცემას არ აცდიან შენ. დაცემას არ აცდიან. აქ რა უნდა ვქნა ეხლა? აქ რა უნდა ვქნა? ვიღადავებით? კაი, იქამდე მივარდი და გიბრუნდებით. შენგან თუ ჩემგან. სულ ერთია. ვეცადე და ვერ გადავახტი. სუფთა ვერ გადავახტი. ანუ არა და ძალიან ახლოს ვიყავი, ანუ მივხვდი როგორ უნდა გავიარო. სულ ერთია. სულ ერთი რა იქნება მანქანაა ბიჭო. აქ არა ვარ. მოდი, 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 მოდი. შო ეგ. 500 ლარი გადაიხადე, ან გამგეობაში ჩააბარა. აა მართლა უკვე რა. აჰა, ამ წამს მოვედი 20 რიძის მატარებლიდან აქ სადგურში შემეშვებ სოფლის მიღუნიტაში ან დაცემას არ აცდიან შენ. გავიგე. აი მეგობრებო, ეს მომენტი არ მევასება, აი. აი ის ჯამპი რანაირად უნდა გავაკეთო? გადავებით ბიჭო! ეტყობა პირველ ტურსაც ვერ გავივლი. შენგან თუ ჩემგან. სულ ერთია. რა არის სულ ერთი ბიჭო. ნუ ნერვიულობ რა, მომენდე, აქ არა ვარ. კაჭ, იმ რაღაცას გადავახტე? თუ ეგრევე ვქნა თქვენთან ერთად. დურკაში წამიყვანეთ, აღარ შემილია გიფიცები, დურკაში წამიყვანეთ რა. აქ არა ვარ. ან იმ ბუზებს შემაჭამეთ. გავიგეთ შენი 20 რიძის ის. დაგაზე, დაგაზე, დაგაზე. Double jump. სოფლის ტუალეტში ვიყავი და იმ ხელაბუზები არიან, ცხრილს ჰაერში იჭერენ. აუ, აუ, რატომ იცინება იმ ცხრილს ჰაერში იჭერენ რა არის მაგაში შესაძლებელი? არა, არა, ჩექპოინტი იქ არის ბიჭო. ეს რაღა ჯანდაბაა? მეგობრებო, სადაც 5 წუთი მქონდა ჩაბნელებული და ძლივს ეს X-ი გაჩნდა. დავიწყეთ ისევ, დაგიბრუნდებით იმ 20 რიძის მატარებელთან. სულ ერთია. იმ ხელაბუზები ხო, იყავი და იყავი, იყავი ისე იჭერენ. დაცემას არ აცდიან შენ. უაჰაჰაჰა. ბიჭო, ეხლა მართლა. მარჯვნივ თუ მარცხნივ? მარჯვნივ. შენგან თუ ჩემგან? სულ ერთია. რა არის სულ ერთი ბიჭო? ნუ ნერვიულობ რა, მომენდე, აქ არა ვარ. რა უნდა მოგენდო? შენც აღარ გენდობი უკვე, გეფიცები რა. სადგურ გოცირიძეს მატარებელი გაივლის. წამიყვანე რა ფინიშთან, გემუდრები ბიჭო, ფინიშთან წამიყვანე რა. ეგ სოფლის ტუალეტში ვიყავი და არა, არა, არა. ხელაბუზები არიან, ცხრილს ჰაერში იჭერენ. დაცემას არ აცდიან შენ. ვიღადავებით სად გადავრჩი? აუ, ეხლა მიღადავებით. გაი? აი ეხლა რა რეიჯბეითი იქნება მეგობრებო, იცი რა ვქენი? დავახტი, მაგრამ შემთხვევით უკან წასვლას გავაჭირე და იმას ვქენი, გადმოვარდი ისე უკან. მომენდე, აქ არა ვარ. მოდი, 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 მოდი. თქვენთან ერთად მივალ უკვე დავამუღამო რა. წადი, წადი, წადი. კამერას ვუყურებ, ეხლა 8 წუთი ვუნდები, 8 წუთი ვუნდები, ერთი ლეველი, მეთქი, ერთ წუთში ერთ ლეველს გავავლე, ორ წუთში ორ ლეველს გავავლე. თან ისაა, რომ მეგობარმა მირჩია, მაგარი პარკურის თამაში არისო და აჰა, რა არის მაგარი აქ? თავისუფლებას დიდება. მეგობრებო, შევძელი. შენი ღიმილი ფართო მე კრემლი მიყვარს შენი. ეხლა მითხარი ჩექპოინტი და გავჩნდები ხო? იეს! ესე უნდა გადავხტები უბრალოდ. არ აუ ეხლა აუ უკან ეს ტური დამიბრუნეთ რა. გემუდრებით, ეს რა ჯანდაბა თამაშია? პრინციპში აქ შეიძლება. აუ მეგობრებო, ეტყობა პირველ ტურს გავივლი. რა უნდა მეთქვა? ეტყობა პირველ ტურს გავივლითქო და შემდეგ ვიდეოში მეორე და ეგრე მესამე, მეოთხე. ოღონდ თუ ლაიქებს აიღებს. თორე ვუყურებ ჩემ ვიდეოს და ვნახულობ, რომ ერთი ლაიქი აქვს, ეგაც ჩემი მეგობრისგან. ეტყობა. თუ არ ვიცი, არც მილაიქე, ეგაც არ მილაიქებს ეტყობა. და თუ სადღაც 5 ლაიქს მე მინიმუმ აიღეს ნელა ზვიადე. აი დაეცი, ბიჭო, დაეცი. ცა შევხვდი. ფიზიკები მაგარია აქ ამ თამაშს. ცრემლი შენი ქოინთა ბერი. არა, ეს პრინციპში ადვილია, უბრალოდ მე ვარ მაგარი ნუბი პარკურში და. შეყვარებულს კოცნი. აუ ბიჭო, ეხლა ეს რანაირად გავიარო, გეფიცებით, ისევ ნეიბორი მალხაზი და ანზორა დამიბრუნეთ, ეს რა არის? ოჰ, რამეს ხო ჩავ ბაზარი არა ბოზი დამყავს ბაზარი არა ეხლა. შეიძლება მე არ ვთქვა უარი ბაზარი არა მაგრამ შენ რო აგინე ბიჭო კაი ისე გონე ეგ შენ ბიჭო. აქ რა ჯანდაბა უნდა ვქნა? ა. ე ა უ თავი წავარტყი იმ ხეს და ქმო. იმ ხეს თავი წავარტყი. პარკურ მასტერი. კარგად იყავი ჩემო გევლე, ტრაქში მიყვარხარ ყველანი, ტრაქში, გულში კი არა, ტრაქში. გიყვარდეს ხო და? რო იყოს ამ შენვე მეცადინე რომ დამოტყა. ახდე? გამევეი და ხვალ გეემზადებ. ო რა ჟიგული! ჟიგული! და სერგეევ სად ციხიდან რო გაიქცევა, სად არისო? ჩექპოინტი. კაია, ჩექპოინტი ავიღეთ, უკვე ეგრე არ მაქვს ნერვები მოშლილი. დამლოცე ხმაო. დაგლოცე, დაგლოცე. დამლოცე ხმაო. დაგლოცე თქო, დაგლოცე, მე დამლოცე რო ეს ქოინებით არ მოკვდე. დამლოცე ძმაო. დაგლოცე, დაგლოცე, აგერ ვარ, დაგლოცე. მეგობრებო, სულ დამავაწყდა ეტყობა ვიდეოს რო ვიღებ. აუ, ბიჭო, ეხლა. დამლოცე ძმაო. დამლოცე ძმაო. ბაზარი მოვიდა, ბაზარი! ჯართი, ჯართი, ჯართი. ბაზარი კი არა, ჯართის ავღებ მანქანას გავს. კომენტები დაწერეთ, ვისაც ნანახი აქვს ეგეთი ჯართის მანქანა. ჩემ ქუჩაზე დადის ყოველ წამს ზაფხულში. არა, იანვარს ხო. პრინციპში ხო 21 იანვარს. ბაზარი! აბა ახალციხის კარტოფილი, ბაზარი! ახალციხის კარტოფილი. What the აუ, გთხოვის დასასრული იყოს რაღაც ხე რო დევს იქ. გემუდრები რა. დაგლოცეთ. დამლოცე ძმაო. გთხოვ. გაიარე ახალციხის კარტოფილი. რომდენი კარტოფილი აქვს ეს ზეუთო, რა ვიტყო. აი კიდე იგივე შეცდომით მოვკვდრი. ნერვები აღარ მაქვს, გეფიცები, ნერვები აღარ მაქვს. დამლოცე ძმაო. დაგლოცეთ. დამლოცე ძმაო. მიდი. ხმასაც არ ამოვიღებ ეტყობა. ბაზარი მოვიდა, ბაზარი! აბა რა ჯანდაბა მოხდა ახლა? გიფიცებით, ამ ტურის მერე ეტყობა აღარასდროს აღარ გადავიღებ ამას. ძალიან ნერვები მაქვს მოშლილი. დამლოცეთ მამაო. დაგლოცე, დაგლოცე. დამლოცეთ მამაო. დაგლოცე. აბა ბაზარი მოვიდა, ბაზარი! აღარ მაინტერესებს შენი ახალციხის კარტოფილი. კიტრი მაინც წამოიღე. არა, არა, არა! მივალ იქამდე და დაგიბრუნდებით. კრისტოფორე კოლუმბუსი ვარ, რომელმაც აღმოაჩინა ახალი ლეველი სახელად ნელა ზვიადის. გული, გული, გული. დაგლოცე, დაგლოცე! დამლოცეთ მამა. ბაზარი, ბაზარი, კარგად. ესე. ესე. What the fuck, ბიჭო. ცუდია ცენსორების დაყენება არ შემიძლია ამ ვიდეოზე, იმიტომ რომ ქაფქუთის მასტერი არ ვარ. დამლოცეთ მამაო. დაგლოცე. დამლოცეთ მამაო. დაგლოცე უკვე მეხუთე ჯერ. აბა ბაზარი მოვიდა, ბაზარი! დავაი, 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 დავაი. თხნაჩვი შეძლებ. თხნაჩვი შეძლებ. აი მე მიუხედავად ეგ რანაირად უნდა გადავხტე? Double jump-ი ხო? მაშინ მოიცა იქამდე მივიდე. აბა თუ იმუშავებს double jump-ი. იმუშავა. მე? არა, ამას. ეს ვინაა? ო, რა iPhone-ი აქვს? ორივე. მე მარტო. ეს ვინ ნიგერის კაცია? აი ვინც მოდიან ესენი სულ ხო იქიდან მომავალი აქედან. მაინც გადავახტე, არ ვიცი რატო. ეს რა სკოლაა? კაია. გთხოვ მორჩეს, გემუდრები მორჩეს. ტანჯვა გრეხვა. სად ჩაგორდა? მაგრამ მაგის გარეშეც ვქენი. ეს რაღა ჯანდაბაა? არა. მეგობრებო, ეხლა ვუყურებთ, რომ 20 წუთი მოუნდა ამ ტანჯვას. რა ვქენი? კაროჩე, ეხლა. არა, არა. არა და პლანი მაქვს, გეფიცებით მაქვს და უეჭველი ეგ უნდა ვქნა. წეღან როგორ ვშვებოდე? ასე. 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 კაია. ო! თქვენი დედა მომტყვა ვინ და მჩატი შემაგდო თქვენი აქ ბოდიში რა. რატო ავიღე ის ქოინი? რატო ავიღე? მეგობრებო, 7 685 685 წლის მერე შევძლე აქ მოსვლა. თქვენი დედა მომტყვა ვინ და მჩატი შემაგდო თქვენი აქ ბოდიში რა ამ ოჯახში რა. კატვებო. კიდე ჩექპოინტი ვიღა დავებით, კიდე რაღაცა. ჩემი დედა მომტყარ, აი ეხლა რო დადერევნით ბიჭო, გამოგიღებ. არა, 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 არა. არა. არა და არა. არა. ფიცები, ასეთ ხასიათზე ვარ მე ახლა. მეგობრებო, უკვე მეხუთე ჯერ ვერ What? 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 წადი ეს მატარებელი აღარ მინდა. რა ჯანდაბა ხდება ახლა აქ? გადავიდე თუ დავაგდე? აუ, ეხლა მოგკლავთ! მეგობრებო, ცოტა ვცდილობდი ამის გავლას და გავიარე ეტყობა. აი, თქვენ არ იცით რამდენი კაია, რა კაია ეს ტანჯვა რომ მორჩება იმედია. არა, არ მორჩება. სულ ტყუილად ვქენი, არ მორჩება, არ სულ ტყუილად მიხარია. აი ბიჭო აი რანაირად უნდა ვქნა ბიჭო? კაია. ვაიმე რა მის იმას ფენ. მოვეწყვეთ, შეგვხვდა ჩვენი დეკანი და პირველი წინადადება რაც გვინდა. არა. არა. ესეთი რამდენი ქოინი რა ჯანდაბაში მინდა. შემქმნელის მიერ რაღაცა დავირუსებული თუ რა მოვეწყვეთ, შეგვხვდა ჩვენი დეკანი და პირველი წინადადება რაც გვინდა ის იყო, რომ ვუსმენდი ამდენი ხანი მიხედავებით. მაგრამ კიდევ კაი ვიდეო მაინც დავუსტოპე. რა ხდება აქ? შევხვდეთ ერთმანეთს, ჩვენ ნიკიის ბოლოში ვართ, უკვე და მოვდივართ და საქმე მაქვს რაღაცა შენთან და ნახე ბე ნიკო როგორ თამაშობს მამას ნაჩუქარი ტელეფონით. სად ჩემი დედა მო აუ ეხლა ბიჭო მართლა რა. აი იმ ბოჭკოს გაწევაც შეიძლებოდა. არა, არა, გთხოვ, არა, გემუდრები. მეგობრებო, ისევ იქამდე მივალთ, რომ ვიდეო დამრჩა ძალიან ცოტა. აი ეს ბოჭკა! მეუბნები, ნახე ფოტო გადმომიწერე ნავასტროიკის მესამე პადიეზდის ქვემო. ნახე ბე ნიკო როგორ თამაშობს მამას ნაჩუქარი. არა, არა, რა! მაგარი ნერვები მეშლება უკვე. ეს ბოჭკა რო პირიქით დახმარებაზე დავუყენო. ისეთ რომ დავდგე. და ამას რო გადავახტე. კი, კი, ტყუილად კი. აა, არა, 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 არა. მეგობრებო, ეხლა ისე ვარ, რომ აი არ შემილია, არ შემილია. არ შემილია. ისევ ამ ნახტომზე ვარ. Yes. ეხლა რა ვქნა აქ? ეს ხო არ უნდა ვქნა? მიღადავ, პირველივე ცდაზე გავიარე. ხა რა სიყიდება აქ? რა მეგობრებო, არ გაგიკვირდეთ რომ შუა გადაღებაში კამერა გაითიშება. ეს იმიტომ რომ მაქსიმალური გადაღება ნახევარი საათი მაქვს. ახლა კიდე უკვე 23 წუთია. აჰა, ეხლა პირველივე ცდაზე ხო ვიცი ვეღარ გავივლი ამას. ხო თქვი? ისევ ასეთი ორი რაღაცა, ასეთ ძალიან ნამდვილად ვახტები. ასეთი რაღაცეებით ვეღარ შემაშინებთ, მეთქი უნდა მეთქვა. გადავხტი იმ რაღაცაზე და ეხლა ისევ აქ ვარ. აი ეგრე? კარგია, კარგია, კარგია. არაა კარგი, არაა კარგი, სულ თავიდან მიწევს. რაღაცა ჯარისკაცებთან მოვედი. ჩექპოინტი, ჩექპოინტი. აუ რა კაია. აუ მე აუ ეხლა მეგობრებო, ეტყობა პირველ ტურსაც ვერ გავივლი. ეს ბოლო ცდა იქნება. არა, კიდე სადღაც ხუთი ცდა მაქვს. სანამ ჩემი ნერვები არ დამთავრდება. ეხლა ოთხი დავრჩა. ეხლა სამი დამრჩა. ეხლა ორი დამრჩა. აი ის ტიპი სადაა, ის მამაო სადაა დამლოცოს. აი გიფიცებით ის მამაო სადაა დამლოცოს. აი ეხლა მართლა ეს ქოინი ვინ გადმოალაგა აქ? კაი, ეს ცდა არ ითვლება, კიდე სამი ცდა დავაბატოთ. მე ღადავება ეს თამაში მე ღმერთო ჩემო მიშველე. აუ მართლა ეხლა. აღარ აი რატო ხტები, აი რატო ხტები? ყველაზე დიდი ვიდეო იქნება ეს და ეტყობა არავინ არ გამოვიწერთ ამ ხელა ასეთი სიდიდის გამო. ეგრე. რაღაცა მცენარეები. კი, კიდე ჩექპოინტი. რა ვერ გამანადგურეთ? ის კაცი აღარ. შევიდინე ყველა, რაც მომივიდა თავში, როდესაც იშქარის დროს შუა აბაზანაში, შკაპის კაბინის კარში. ორმა გრევსებიან. აი ერთი ქოინის გამო ეს რატო შეიძლება? არ მჯერა ეს impossible ნახტომი გავიარე. და ახლა რა ხდება? ჩვენ 11 15 და 22 ლარიანები გვაქვს. შავარმა. არა! ქოინი, არა გთხოვთ, ქოინი ვერ შევამჩნიე. ეგრევე ჩექპოინტს ვუყურებდი. მე რამდენი ჩექპოინტია უკვე ეს? ესე კიდია ცხოვრება ხტება რა და კაროჩე. აჰა, ის ტიპი არ იყო წეღარ ვიგინე. ოე, ოე, ბუჩქებს შეგცენსორედი, ცენსორედი. არა. ა. ესე კიდია ცხოვრება ხტება რა და კაროჩე, იქამდე მივალ და რა დაგიბრუნდებით, მაგრამ არა, არ გავთიშე. ცენსორედი. არა, არა, რა. ბარემ კამერა აღარ ჩავრთე, ის ყველა გავიარე. არა! მეგობრებო, უკვე მართლა აღარ შემიძლია. მე აი გიფიცებით, მე-15 ჯერ ვივლი. აი ამ მომენტს და მაინც აი ვერ გავიარე. აი დიდ ბოძს გიხდით, მაგრამ აი ვერ ვივლი, გიფიცებით, ამიტომაც მენიუში გამოვალ. აი როგორც ხედავთ ამ მშვენიერ მენიუს, ეს მენიუ იყო სადღაც 27 წუთის წინ, როდესაც ვიღებდი დასაწყისს ამ ვიდეოზე. ნაწყვეტების გარეშე რო გადამიღო, მოუნდებოდა მინიმუმ 2 საათი და 30 წუთი. და მაგრამ რა ვქნა, ვერ გავიარე. როგორც ხედავთ, არ სრულდება და არ სრულდება პირველი ლეველი. არ ვიცი რა მეგონა, როდესაც გეუბნებოდით, რომ აი ეს ამ ოთხს გავივლიდი ამ ვიდეოში. მართლა არ ვიცი, აი როგორც ხედავთ, კამერას უყურეთ, 28 წუთი აწერია. და ძალიან ამოვიქანცე, ძალიან მეძინება. ამას ვიღებ ეხლა რო გითხრათ, სადღაც 10 საათზე, 10 ნახევარზე და მაგარი გათიშული ვარ. ამასობაში მგონია რომ დავასრულებ ამ ვიდეოს. თუ მოგინდებათ ამ გამაოგებლად ამის გაგრძელების გადაღება, გამოიწერეთ ჩემი არხი და ამ ვიდეომ აიღოს სადღაც 10-15 ლაიქი. 10-15 ლაიქის გარეშე არ გადავიღებ, შანსი არ არის. აი არ ვიცი, ვერ გადავიღებ. იმიტომ რომ ძალიან ძნელია. ეს უნდა გაიაროს, აი ქიმერა, სლენდერა და ნიკა სამივე ვერ გაივლიან ამას. ეტყობა ვიდეოები ვუდევთ უკვე ჩემზე მალე იქ, მაგრამ არ ვიცი, არ მიყურებია. კარგით, ამასობაში ეს ვიდეოც მორჩა და მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, თუ ამდენი ხანი, სადღაც 30 წუთი უყურებდით ამ ვიდეოს. აი ტელეფონიც დავიჯდა, როგორც გაიგეთ..